განოგძუ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. წინა საუბრებში ჩვენ ვეხებოდით საკითხს განხუთობის ეტაპების შესახებ, რაც ჩვენი აზრით პირდაპირ კავშირშია ჩვენს მიერ განსახილველი ძეგლის დიდაქეს სტრუქტურასთან, რომ სტრუქტურულად დიდაქეს სწორედ ამ ეტაპების მიხედვით არის დალაგებული, რის გამოც ვალდებულნი ვიყავით რამდენიმე სიტყვით საკუთრივ ამ ეტაპების შესახებ ეკლესიის მამათა მოძღვრება გადმოგვეცა. პირველ საფეხურზე, პირველ ხარისხზე ვისაუბრეთ. ეს პირველი ხარისხი წოდებულია როგორც განწმენდელობითი ეტაპი, კათარზისული ეტაპი, ანუ იგივე კათაქმეულური ეტაპი, რასაც შეესაბამება მოსე წინასწარმეტყველის ცხოვრებაში მისი განდგომა ამა ცხოვრების ამოვებისაგან და საკუთარ თავში ჩაღრმავება. მეორე ეტაპი ესაა გასხიოსნებითი ეტაპი, ადამიანი, რომელიც ნებათაგან მოიკვეთს და განაშორებს თავის თავს, რომელიც იღვაწებს სათნოებისათვის, შესაბამისად განემზადება სულიერი სინათლის მისაღებად. ეს სინათლე გაასინათლებს მის მთელ ბუნებას და ამიტომ ეწოდება ამ ეტაპს როგორც სულიერი ცოდნის მიღების მდგომარეობას გამასინათლებელი, ანუ გამასხიოსნებელი ეტაპი, იგივე ეკლესიური მსახურების წესით ნათლისღებითი ეტაპი, კათაქმეული, როდესაც ინათლება. ეს შესაბამისია იმისა, რომ განწმენდელობითი ეტაპის გავლის შემდეგ ადამიანი პიროვნება განხუთობის გზაზე სულიერი ცოდნით ივსება. ხოლო მოსეს ცხოვრებაში მისი შესაბამისია ის ცნობილი ეპიზოდი, როდესაც ეს ახოვანი მოღვაწე აალებულ მაყვლის ბუჩქს იხილავს, როგორც უდიდესი ჭეშმარიტების, ღვთისგანგანცებისა და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მაუწყებლობას, განცხადებას, არა მხოლოდ ადამიანის, არამედ მთელი ქმნილების წინაშე. ამის წარმოჩენაა სწორედ აალებული მაყვლის ბუჩქი. აღნიშნავდით იმას, რომ ამას მოსდევს მესამე ეტაპი, რასაც ეკლესიური მსახურების წესით ზიარების საიდუმლო ეწოდება, რაც გვირგვინია ყოველივე ზიახცვლისა, განხუთობისა, გვირგვინია თიმხრივ იმგაგებით, როგორც ამას ადამიანური ბუნება იტევს, და მეორე მხრივ იმგაგებით, რომ ზიარებაზე აღმატებული არაფერია, ის თავის თავში მარადიული წინსვლის თვისებას ადამიანის, ჭეშმარიტების მაძიებელი ადამიანისას შეიცავს, იმიტომ რომ განახუთობს მას, ღვთისკენ მიმართავს მას და უშუალოდ ღმერთთან აზიარებს. ღვთის ზიარება, ღვთის ეს სიტყვა შეგვიძლია გამოვიყენოთ ბრჭყალებში, ღვთის გასინჯვა ხდება ჩვენს მიერ ზიარების საიდუმლო ჟამს, როდესაც ვიღებთ მის სისხსა და ხორცს არა გადატანითი მნიშვნელობით, არა ეპითეტურად, არა რაღაც სახეობრივად და იგავურად, არამედ პირდაპირი გაგებით, პირდაპირი აზრით, პირდაპირი მნიშვნელობით, მაცხოვრის ბუნებითი ღმერთის, ოღონდ განკაცებულის კაცობრივ სისხლსა და ხორცს ვიღებთ ჩვენ. მაგრამ ეს კაცობრივი სისხლი და ხორცია ღვთის სისხლი და ხორცია და ამიტომ ეს ყველაზე უფრო აღმატებული განხუთობითი მდგომარეობა და ამიტომ ეწოდება ზიარების საიდუმლო, სხვაგვარად სისრულის საიდუმლო, სისრულის ან და სრულყოფის საიდუმლო, ტელეიოსის ბერძნულად ასე ეწოდება მას, ანუ ძველ ქართულად სისრულეი. და სწორედ ზიარება მიღებულნი არიან სრულნი. ზიარების გარეშე არ არსებობს სისრულე, ხოლო მოძღვრების გადმოცემის ჟამს ამას შეესაბამება, ასე იგი ზიარების საიდუმლო შეესაბამება ადამიანის მიერ განხუთობის გზაზე განხუთობის მწვერვალამდე, სულიერ მწვერვალამდე ასვლა, როდესაც იგი ეს პიროვნება უკვე სინათლეში კი აღარ ჭრეს ღვთიურობას, არამედ ღვთიურობას, რაოდენ პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს, ჭრეს ღამეში, რომ ღმერთი მის წინაშე უკვე წარმოჩნდება არა როგორც სინათლე, არამედ როგორც სრული წყდიარი, სრული ღამე, და ამ ღამეს ეწოდება საღვთო ღამე. აქ ჩვენ უაღრესად მნიშვნელოვან საკითხთან ვდგავართ, ამიტომ ხაზგასმით უნდა აღნიშნოთ, რომ საჭიროა სიფრთხილე. როდესაც ღმერთს უწოდებთ ღამეს, წყდიაც, აქ თავისთავად ცხადია, არანაირი გაგებით არ იგულისხმება ყოფითი სიბნელე, როგორც სინათლის ნაკლებობა, ყოფითი წყდიადი, არამედ ღვთიური აზრით ღამეთ და წყდიადად იწოდება ის მდგომარეობა, როდესაც სინათლე ვლინდება და გარდამოვლინდება იმდენად დიდი უშურველობით, იმდენად დიდი უხვობით, რომ ჩვენს, ესე იგი, ქმნილებათა თვალის, სულიერი თვალის წინაშე ის თავისი ზეგარდამატებული ბრწყინვალების გამო სიბნელეც წარმოჩნდება. ეკლესიის მამები ასეთ შედარებას გვაწვდიან. ისევ როგორც ადამიანი მზის მაცქერალი უფრო ღამეთ ხედავს მას, ვიდრე სინათლეთ, იმდენად დიდია გარდამატებულება შუქისა, ასევე ღვთიურ მოძღვრებაში აღმატებული და განხუთობის წვერვალამდე მისული პიროვნება რამდენადაც ამას მისი ბუნება იტევს, ღვთიურობას როგორც ზეგარდამატებულ სინათლეს უკვე სინათლეთ კივე ღარჭვენს, არამედ უფრო ღამედ. ოღონდ ესაა ღამე, რომელიც მეტისმეტ სინათლეთ
იგულისხმება, რომ ესა ზესთა სინათლე, თუ ყოფითი სიბნელე, ესა პირიქით სინათლის ნაკლებობა, საღვთო სიბნელე, ესა ზესთა სინათლე, უაღმატებულესი სინათლე, იმდენად დიდი სიძლიერით გამოვლენილი, რომ ჩვენ სულიერ თვალს ეს მეტისმეტი სინათლე უკვე ღამედ წარმოუჩნდება. აი ამგვარად განჭვრეტა ღვთიურობისა გახლავთ განღვთობის მწვერვალი, ხოლო მოსეს ცხოვრებაში ამას შეესაბამება, როგორც ეს ნაწილობრივ წინა საუბარშიც აღნიშნეთ, ის ეპიზოდი, სადაც აღწერილია სინას მთის ფერდობზე თანდათანობითი ზეახსვლა ისრაელის ამ მარადიული მეწინამძღვრისა. როგორც ბიბლიური თხრობა გვაუწყებს, მთელი ერი ქვემოთ დარჩება, მთის ძირას დარჩება და ერთადერთი მხოლოდ მოსე შეხვედავს მთის ფერდობს, რომ მწვერვალამდე ავიდეს ის. რამ განაპირობა ეს მდგომარეობა, რომ მთელი ერი ქვემოთ დარჩა და ვერავინ ვერ მიჰყვა მის კვალს? ეს განაპირობა მხოლოდ და მხოლოდ იმ გარემოებამ, რომ მთის მწვერვალიდან გამომკრთალი, ხილვად საზარელი, შუქი და წყვდიადი ერთდროულად ყველას თავზარს სცემდა. სინას მთის მწვერვალი ამგვარად დაინახებოდა, მადგან ეს იყო კვამლი, ნისლი, დაბურვილი, რომლისგანაც ცეცხლის ალები გამოკრთებოდა და რომლისგანაც ასევე ხმა ისმოდა. ვერც სახილველს და ვერც ხმოვანებას ერი ვერ იტვირთებდა, უფრო მაღლა რომ ასულიყვნენ, რა თქმა უნდა, უფრო მეტად მკვეთრად დაინახავდნენ ამ თავზარდამცენ სახილველს, უფრო მეტი სიძლიერით მისწვდებოდა მათ ყურებს ხმაზემოდან, რასაც ისინი ვეღარ გაუძლებდნენ, ამიტომ როგორც უძლებდნენ იმ მდგომარეობაში დარჩნენ, უფრო მეტისკენ ახსვლა მათ არ შეეძლოთ და ამ დროს ერთადერთი მოსე აღმოჩნდა ახოვანი, მოსე აღმოჩნდა შემომართებელი, რომელმაც ზევითკენ, ფერდობის მწვერვალისკენ აღისწრაფა, რამდენადაც ძალუძდა მას თავზარდაცემი სახილველისაც, იმ თავზარდამცემი ხმოვანების ტვირთვაც თავისი სულიერი სამზერელისა და თავისი სულიერი სასმენელის მიერ. ეს ბიბლიური თხრობა მოაღრესად ღრმა საღვთისმეტყველო სწავლების შემცველია, რაც მრავალგზის განმარტებულა ეკლესიის მამათაგან. მოსე არა მხოლოდ ავიდა ფერდობზე, არამედ უშუალოდ იმ წყდიაში შევიდა, იმ ნისლში შევიდა, რაც მწვერვალზე იყო ამ მთისა, საიდანაც როგორც აღვნიშნეთ ცეცხლის ალები გამოკრთოდა. ანუ ეს სიმბოლურად ნიშნავს იმას, რომ მოსე განღვთობის მწვერვალამდე ავიდა და უცნაურობაში, გამოუთქმელობაში და უხილაობაში ღვთიური ბუნებისა მკაცთა შეძლებისამებრ შეაღწია მან. ეკლესიური სწავლებით, როდესაც ადამიანი ჭეშმარიტებას ეძიებს, თავდაპირველად ეს მაძიებლობითი გზა უაღრესად მრავალფეროვანია, მრავალ სიმბოლოში, მრავალ ნივთში, მრავალ მოვლენაში ეცხადება მას ღმერთი, მრავალ გზის ხედავს ის ღვთის გამოვლინებას, ყველგან ღმერთს ეძიებს, მაგრამ რაც უფრო წინაურდება ეს პიროვნება, რაც უფრო ღვთისშემეცნების ფერდობზე ზევითკენ ადის, ეს მრავალფეროვნება, მრავალგვაროვნება თანდათანობით მცირდება, უფრო და უფრო კონკრეტული სქენისრაფვის პიროვნება, მას უკვე სიმბოლოებში განჭრეტა ღვთიურობისა აღარ აკმაყოფილებს, სურს რომ უშუალოდ პიროვნულად ღმერთს გაეზრახოს, ღმერთს შეწვდეს და ამისკენ სწრაფვა მას აღამაღლებს ამ სიმბოლური მრავალფეროვნებისგან, ამასოფლის მრავალფეროვნებისგან, ის უფრო სათნოებითი და წმინდა თვისებებისკენ მიდრეკს თავის თავს. ეს თუ პირველ ეტაპზე დაუშვათ, მას ღმერთი ევლინებოდა ქვაში, ხეში, ბალახში, მიწაში, ცაში, ვარსკვლავში და ასე შემდეგ, როგორც ეს თუნდაც აკაკი წერეთლის ცნობილ ლექსშია, რაც ძალიან ღრმა საღვთისმეტყველო გააზრებისაა სხვათა შორის. თუ პირველი ეტაპი ამგვარია, მეორე ეტაპზე ადამიანი უკვე ისეთ წმინდა მოვლენებში ჭრეც ღვთიურობას, როგორიცაა სიმართლე, ქველმოქმედება, სიწმინდე, ცხოველმყოფელობა და სხვა. მაგრამ არც ეს არაა დამაბოლებელი ეტაპი, ადამიანი კიდევ უფრო წარემატება, ის უკვე დოგმატურ დებულებებში, დოგმატურ სახელებში ჭრეს ღმერთს, რომ ღმერთი ერთია, ღმერთი სამებაა, ღმერთი სამპიროვნება, ერთარსებაა და სხვა, და ბოლოს ის, ასე იგი, შემეცნებელი პიროვნება ხედავს, რომ ვერც ერთი სიტყვა ჭეშმარიტად ვერ იტვირთებს ღვთიურობას, რომ ღმერთი იმდენად აღმატებული ერთებაა, იმდენად აღმატებული ერთარსებაა, რომ ადამიანური სიტყვა, საკუთრივ სიტყვა, ერთარსება, ქართული სიტყვა, ან და თუნდაც მისი ბერძნული ეკვივალენტი ჰომოუსიოს, ან ნებისმიერი სხვა, თუნდაც რუსული ეძინა სუშნი და სხვა, ოდნავადაც ვერ იტვირთებს იმ ერთარსების სიღრმეს, რაც ბუნებითად აქვს ღმერთს. ამიტომ ეს სიტყვაც მოუძლურდება ბოლო ეტაპზე, ისევე როგორც სამება
დენად უაღმატებული სამება, ღვთიურობა, რომ საკუთრი მატერიალური სიტყვა სამება ანდა ბერძნული ტრიას ვერანაირად ვეღარ დაიტევს უკვე მისთვის ამას და მხოლოდ პირობითად რჩება ეს სიტყვები. ამიტომ წმინდა დიონისე არეობაგელის თქმით, მწვერვალამდე ასული ადამიანი უკვე იმაჩვენს, რომ არც ერთია ღმერთი, არც არაერთი, არც სამი, არც არასამი და სხვა. ესე იგი ანტინომიურ წყვილებსაც კი უარყოფს ის და ბოლოს მიდის აბსოლუტურ უთქმელობამდე, რამდენადაც მთლიანად შეიცნობს ღვთიურობის აბსოლუტურ ბუნებით გამოუთქმელობას, რომ ყველანაირი გამოთქმა პირობითობაა და ადამიან, რომელიც პირობითობას განელტვის და უშუალოდ რაც არის ღმერთი ამას ეძიებს, რომ პიროვნულად დაუკავშირდეს მას, ყოველგვარი პირობითობის უარყოფის ჟამს, ის ბოლოს აბსოლუტურ უთქმელობამდე მიდის და ამ უთქმელობაში და უხილველობაში, იმიტომ რომ წყლიაჩი არაფერი არ იხილვება, ინტუიტიურად ზეგრძნობა და ზესულიერად შემოხსება და შეესაკუთრება ღმერთს. ორივე სიტყვა ძველი ქართული სიტყვა გახლავთ, შემოხსვა ნიშნავს სიყვარულით შეერთებას ვინმესთან, ხოლო შესაკუთრება თვისობრივად მასთან დაკავში, მის საკუთრად გახდომას. და სწორედ ამ წვერვალზე ხდება, ამ გამოუთქმელობაში, ამ აბსოლუტურ უხილაობაში ღვთისა ადამიანის პიროვნულად ღმერთთან შემოხსება და შესაკუთრება. ამის გამო მხატველი არის ზიარების საიდუმლო. მართლაც რომ დაუფიქრდეთ ზიარების ჟამს, ისეთი იმდენად აღმატებული სინამდვილე, იმდენად აღმატებული ჭეშმარიტება შემოდის ჩვენში არსობრივად, რომ ამის დამტევნი ჩვენ პირდაპირ მნიშვნელობით ვერასოდეს ვერ ვიქნებით. ეს იმდენად აღემატება ჩვენს ბუნებას, ქმნილებას, რომ უქმნელი ღმერთი ჩვენში არსობრივად დამკვიდრდეს თავისი კაცობრივი ბუნებით, კერძოდ ხორცითა და სისხლით, თავისი ხორციელებით. მაგრამ ესა კვლავ აღვნიშნავთ, ღვთისხორციელება, ეს იმდენად აღმატებული რამ მოვლენაა, რომ ამას ჩვენ ვიღებთ მადლით, უდიდესი მადლიერებით, უდიდესი თავმდაბლობით, მაგრამ არა პირდაპირი მნიშვნელობით იმისა, რომ ჩვენ უეჭველად ამის ღირსნი ვართ. იმდენად აღემატება ჩვენს უღირსებას ეს ყოველგვარ ღირსებაზე აღმატებული ზესთა ღირსება, რომ ესეც უდიდესი გულმოწყალებაა ღვთისა, რომ ჩვენ გვეძლება ეს საიდუმლო. და ამის შესაბამისია, როგორც აღვნიშნეთ, ზიარების საიდუმლოს, როგორც სრულყოფის საიდუმლოს შესაბამისია მოსეს თხრობაში მის მიერ შესვლა, ჯერ ფერდობის ავლა, ღვთისშემეცნების ფერდობისა და შემდეგ შესვლა გამოუთქმელთა შიგნით, სადაც სრული წვდიადია, ანუ იმდენად აღმატებული სწავლება, იმდენად აღმატებული მოძღვრება, იმდენად გარდამატებული შინაარსია, რომ ადამიანურ გონებას არა განსჯითად, არა თანდათანობითი ლოგიკური აზროვნების წესით, არამედ მხოლოდ ინტუიტიურად, მხოლოდ მიახლებითად შეუძლია მასთან შემოხსება და შესაკუთრება. ესაა ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი იხილავს აგრეთვე ზეციურ იერუსალიმს, იმ წმინდა კარავს, იმ წმინდა კიდობანს, რაც იგივე ზეციური იერუსალიმია და რომლის მატერიალური გამოხატულებაც მოსემ მთისწვერვალიდან ჩამოსულმა ბესელიელთან ერთად ააგო და რომლის შესაბამისიც გახლავთ ეკლესიაში საკურთხეველი. აი ამ საკურთხევლის შიგნით შედის მოსე, ამ საკურთხევლის შიგნით შედის ყველა ღვთიურგანბრძნობილი წმინდანი, ესაა იგივე ზეციური საუფლო, ზეციური იერუსალიმი, რაც განღვთობის მწვერვალია. და ეს განღვთობის მწვერვალი იწოდება, როგორც უკვე ვთქვით, სრულმყოფელობით ეტაპად. ბერძნულად არის ასეთი ტერმინი ტელესტიკოს, ანდა ტელესიურგიკოს, ანუ სრულყოფითი, სრულმოქმედებითი ეტაპი, სრულზიარებითი ეტაპი, როდესაც ადამიანი თავისი აღმასვლის განღვთობის მწვერვალს აღწევს. რა თქმა უნდა, ამ კუთხით სასაუბრო ძალიან ბევრი გახლავთ, იმიტომ რომ თითოეული ეტაპი, რომლებიც ჩვენ ეტლაკნებად აქ აღვნიშნეთ, მრავალ საგულისხმო მხარეს შეიცავს, მრავალი რამ არის უაღრესად მნიშვნელოვანი, მაგრამ ყველა ასპექტზე ცხადია ყურადღებას ვერ გავამახვილებთ, კვლავ დაუბრუნდებით იმას, რაც გვინდოდა განგვემართა, რომ განღვთობის გზაზე ეკლესიის მამათა სწავლებით ადამიანი გაივლის სულიერ მხარისხებს, სულიერ ეტაპებს, რომლებიც ძირითადად აი ასე წარმოჩნდება, სამი სახით წარმოჩნდება. ერთი ესაა გამწმენდელობითი ეტაპი, მეორე ეს გახლავთ გასხივოსნებითი, ანუ გასინათლებითი ეტაპი, დავტოვოთ თუ გნებავთ ძველი ქართული სახელწოდება, განმანათლებლობითი ეტაპი, ხოლო მესამე გახლავთ სრულყოფის ეტაპი, იგივე სრულზიარების ეტაპი, ანუ სრულმოქმედების ხარისხი, როდესაც ადამიანი შედის შეუვალთა შიგნით, როდესაც მოსესებრ საღვთოწყდიაჩი შედის და ეს საღვთოწყდიანი მხოლოდ და მხოლოდ ზესთა სინათლეა და არა მოკლება წყდიადისა. ესაა მოკლება სინათლისა.
ჩვენ აღნიშნავდით, რომ გაღვთობის გზა მრავალი პლასტით შეიძლება გამოვლინდეს. ეს მოძღვრება, რაზეც ვსაუბრობთ ეტაპების შესახებ, ეკლესიური წესით ვლინდება გათაკმევლობის, შემდეგ ნათლისღების საიდუმლოს, შემდეგ ზიარების საიდუმლოს მხრივ. ბიბლიის თვალსაზრისით მოსეს ცხოვრებაში ეს ეტაპები ვლინდება პირველ რიგში მოსეს მიერ ამ ქვეყნიდან განდგომაში, მეორე მხრივ მის მიერ აალებული მაღლის ბუჩქის ხილვაში, მესამე მხრივ სინას მთაზე ასვლისა და სინასთის მწვერვალზე არსებული ნისლისა და წყდიადის შიგნით შესვლაში. მაგრამ ამავე ეტაპებს გამოხატულება აქვთ აგრეთვე ენობრივი თვალსაზრისითაც, რასაც ჩვენ მრავალი ლექცია დაუთმეთ. სიტყვები, ლექსიკური ერთეულები, სახელები, როგორც მათ ეწოდებოდათ და ეწოდებათ, ასევე განხთობის გზის შესაბამისად ლაგდებიან ცალკეულ ეტაპებად. ამ საგიძე სპეციალური სწავლება და შრომა განეკუთვნება ისეთ დიდ მოძღვართ, როგორც იყო წმინდა დიონისე არეობაგელი, რომლის შრომათა შორის ყველაზე ვრცელი ამავე სახელწოდებისა, სამღვთოთა სახელთათვის, ასე ეწოდება მას. და ეს სახელები ყველა ერთი და იგივე დანიშნულებისა არ არის. პირველ ეტაპზე, განწმენდელობის ეტაპზე, კათაკმევლურ ეტაპზე, ანუ იმ ეტაპზე, როდესაც მოსე განმარტოვდება და საკუთარ თავში ჩახმოვდება, აღნიშნავდით, რომ ადამიანს ღმერთი ყველგან ეცხადება, ყველას ნივთი, ყველა მოვლენა მისთვის ღვთისგამაცხადებელია და შესაბამისად ყველაფერი ღმერთია მისთვის. ღმერთია არაბუნებითად, არამედ გამოვლინებითად, რომ ყველა ნივთში და ყველა მოვლენაში მისთვის ღმერთი ვლინდება. ესაა პირველი ეტაპი, მაგრამ ამ ეტაპზე ნებისმიერი პიროვნება აცნობიერებს, რომ ამა თუ იმ ნივთში ღვთის გამოვლინება არ გულისხმობს, რომ ეს ნივთი უშუალოდ ღვთის ბუნებაა, რომ ღმერთი მხოლოდ ვლინდება, როგორც გამტარში ამა თუ იმ ნივთში მისგანქვილში, რამდენადაც ყველაფერი ღვთისგანქვილია, შესაბამისად ყველაფერი ღვთისნებას ირეკლავს, ღვთისნებას აღიბეჭდავს, ანუ ღვთისნებას როგორც ნაკვალევს საკუთარი თავით ავლენს და ამგაგებით, რა თქმა უნდა, ყველაფერი ღვთის გამოხატულება, აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი არსებობს. და ამის შემცნობი ადამიანი, რომელიც ყველაფერში ღვთიურობას ჭრეთს, რა თქმა უნდა, განუდგება იმ უკეთურ მდგომარეობას, რაც უხთობას ნიშნავს, ღვთის არსებობის უარყოფას ნიშნავს, შესაბამისად უკეთურ ქმედებებს ნიშნავს. უკეთური ქმედება რა არის? უკეთური ქმედება არის ამა თუ იმ ქმნილებისადმი ძალადობა, ცალკეული ქმედებანი, როდესაც ადამიანი დარწმუნებულია, რომ მას სასჯელი არ დაედება. მაგრამ თუ ყველა მოვლენაში და ყველა ნივთში ჩვენ ღვთიურობას ვხედავთ, ღვთიურობის გამოვლენა დაღვიქვამთ ყველა მათგანს, როგორც ღვთისგან ქმნილთ, რა თქმა უნდა, აღარ გავკადნიერდებით, რომ გავაუწმინდოთ ისინი, შესაბამისად ჩვენი ქმედებანი წმინდა იქნება, ჩვენი აზრიც განიწმინდება, თუ ყველაფერში ღვთიურობას ჭრეთ, იმიტომ რომ ღვთის უზენაესი შემოქმედის არსებობამდე მაღლდებით გონებითად და მრავალ სხვა ელემენტთან ერთად სწორედ ეს შეადგენს გამწმენდელობითი ეტაპის არსს. მაგრამ ამ ეტაპზე ადამიანი, რა თქმა უნდა, აცნობიერებს, რომ ნებისმიერი მოვლენა და ნივთი მხოლოდ სიმბოლურად შეიძლება ეწოდოს ღმერთს, რომ ქვაში შეიძლება ღმერთი ცხადდებოდეს, ყვავილში, მდინარეში და სხვა, მხოლოდ და მხოლოდ სიმბოლურად, რომ ესა იგივე სიმბოლური შემეცნება ღვთისა, სიმბოლიზმის ეტაპი. მაგრამ ადამიანს, რომელსაც, როგორც აღნიშნავდით, უშუალოდ ღვთის ჭრეტა სწადია, ამას ესწრაფვის ის, რომ პიროვნულად ღმერთს გაეზრახოს, პიროვნულად ღმერთს შემოხსოს, სიმბოლურობას უარყოფს და აღემატება და ამაღლდება რა ამ სიმბოლურობაზე, გაცილებით უფრო არამატერიალურ თვისებებამდე აღიწევა, რომლებშიც ასევე ღმერთს ჭრეს. ეს თვისებები გახლავთ სათნოებითი თვისებები, რომ ღმერთი არის სიწმინდე, ღმერთი არის უკვდავება, ღმერთი არის სხოვნმყოფელობა, ღმერთი არის შემოქმედება, ღმერთი არის სინათლე, ამ შემთხვევაში სულიერი გაგებით სინათლისა და სხვა. აი ეს მეორე ეტაპი შესაბამისია გასხიოსნებითი, განმანათლებლობითი, გამასინათლებლობითი ეტაპისა, ანუ ნათლისღებითი ეტაპისა, როდესაც ადამიანი სათნოებითად ჭრეს უფალს და თვითონაც სათნოებითი თვისებებით აღიჭურვება, როგორც ღვთის ხატება და მსგავსება. მაგრამ არც ეს არ არის დაბოლოება, ესეც პირობითობა, იმიტომ რომ პირდაპირი გაგებით, პირდაპირი მნიშვნელობით სიწმინდე არ არის ღმერთი. ღმერთი იმდენად აღმატებული სიწმინდეა, რომ საკუთრივ სიტყვა, ესე იგი მატერიალური ხმოვანებით გამოთქმული სიტყვა სიწმინდე, ვერანაირად ვერ დაიტევს მას. ამიტომ ადამიანი თანდათან აცნობიერებს, რომ ნებისმიერი ამგვარი სიტყვაც კი, რაც არ უნდა აღმატებული იყოს, ეს სიტყვა თავისთავად პირობითია და მის გონებაში კიდევ უფრო აღმატებული სიტყვებთან დაკავშირებით, ლექსიკურ ერთეულებთან, სახელებთან დაკავშირებით აღმატებული ეტაპი შემოდის დოგმატურ სახელებში: ღვთის განჭრეტა, რომ ღმერთი ერთია, ღმერთი სამება, განკაცება და სხვა, მამობა, ძეობა, სულობა და ასე შემდეგ, რაც დოგმატურ ტერმინოლოგიაში შეადგენს. და როდესაც ადამიანი ამ სიმაღლემდე ავადა დოგმატთ შემცნობი ხდება, ამის შემდეგ ის კვლავ ეძიებს რა უფალთან პიროვნულ კავშირს,
კლავაც ცნობიერებს, რომ ეს სიტყვების მიუხედავად მათი უაღმატებულებისა და მნიშვნელობაში უკიდურესად ზედმიწევნითობისა, ისინიც პირობითნიანიან და არც ერთი მათგანი არ არის ბუნებითი სახელი ღვთისა და თანდათანობით პიროვნება მიდის იმაზ რამდე, რომ ბუნებითი სახელი შეუძლებელია მოპოვნებული იქნას ღვთისა, იმიტომ რომ თუ რამ სახელი მართლაც გამოვლინდება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს ბუნებითად ღვთის სახელია, მაშინ გამოდის, რომ ამ სახელმა დაიტია ღვთის ბუნება, რომ ღმერთი შემოსაზღვრული ყოფილა, რომ ქნილება შემქმნელი, შემოქმედის დამტევი ყოფილა. ამიტომ ყველა სახელი, ყველა სიტყვა, ყველა ცნება თავისი გამოხატულებით, თავისი მატერიალური წარმოთქმულობით, რა თქმა უნდა, პირობითია. ამიტომ არ უნდა სხვადასხვა ენაზე სხვადასხვა ტერმინი მიესადაგება, მათ შორის სხვადასხვა დოგმატური ტერმინი მიესადაგება. ხმოვანებითი წესით, რომ ქართულად თუ ერთ არსება, ბერძნულად ჰომოუსიოსია, ქართულად თუ ეს სამება ბერძნულად ტრიას არის, სხვა ფონეტიკური შედგენილობის სიტყვა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ცხადყოფს, რომ ბუნებითი სახელი არ არსებობს ღვთისა, რომ ღმერთი უსახელოა, ბუნებითად გამოუთქმელია და გამოუთქმელობის სიმაღლემდე ასული ადამიანი უკვე იმ ეტაპზეა, რა ეტაპსაც სრულყოფის ეტაპი ჰქვია, რა ეტაპზეც არსებობს გაცნობიერება იმისა, რომ ჭეშმარიტი ღვთის მხილველობა ესაა ბუნებითად მთელი თავისი არსით ადამიანის მიერ შეცნობა იმისა, რომ ღმერთი უხილავია. წმინდა გრიგოლოსელი უბრწყინვალესი დასაბუთებით გვაწვდის ამ თეზას ჩვენ, თუ რა არის ჭეშმარიტი ღვთისმხილველობა, რომ მოსე ჭეშმარიტად ღვთისმხილველად როდი შეიძლება იწოდოს, როდესაც ის წყდიაში შევიდა, აბსოლუტურ გამოუთქმელობაში შევიდა ღვთისა და როდესაც მან განჭვრიტა, რომ ბუნებითად ღმერთი უხილავია, რომ ღმერთი მხოლოდ მოქმედებაში, გამოვლენაშია ჩვენთვის სახილველი, მაგრამ ბუნებითი ხილვა ღვთისა ყოლა შეუძლებელია, რომ ის მარადის განუჭვრეტელია ქმილებისგან და აი ამის მთელი არსებით შეცნობა და გაცნობიერება არის ჭეშმარიტი ღვთისმხილველობა. აღნიშნული ეტაპების შესაბამისად ჩვენ მოგვიანებით შევეხებით დიდაქესთეთ სტრუქტურას, სადაც ზოგიერთ მხარეს ამა თუ იმ ეტაპთან დაკავშირებით კიდევ უფრო დავაზუსტებთ. ამჯერად ამით დავასრულებთ. გმადლობთ ყურადღებისათვის.